გამარჯობა ბავშვებო. მე ჯანა ამირეჯიბი ვარ, მე 7 კლასის ქართული ენისა და ლიტერატურის მასწავლებელი. ჩვენ ისევ ერთად ვართ ამ სტუდიაში. მიხარია რომ დღეს უნდა ვილაპარაკოთ ერთ ისტორიულ პოემაზე, რომელსაც თორნიკე ერისთავი ჰქვია. მისი ავტორი აკაკი წერეთელი გახლავთ. ეს პოემა თქვენ სახელმძღვანელოშიცაა შესული. Ist mehr als auch unis Mobleneps, Italien sa interesu sahelebs, da kartul ambebsu kavshirdeba. Mudit ambebit davitsqot. Egeosis zghvashi shemojrilia Kalkedonis nakhevarkunzuli. Am nakhevarkunzulze ki Atonis tsminda mtadgas. Zvel berdznebs ak odesghats Zevsisa da Apollonis tadzrebits aghumartavt. Პირველ საუკუნეში კი ათონის მთაზე დედა ღვთისმშობელს დაუდგამს ფეხი. ის ქრისტეს ჯვარცმის შემდეგ კვიპროსისკენ ზღვით მიემგზავრებოდა, როდესაც ამოვარდნილმა ქარიშხალმა მისი გემი მთის ძირა ნაპირზე გარიყა. ყოვლადწმინდა მარიამს უფიქრია, რომ ეს ღვთისნებით ხდებოდა. დაულოცავს ეს მთა და უთქვამს ქვეყნიერების აღსასრულამდე ვიქნები, ამ ადგილის მფარველი და ის ჩემი წილხვედრია. ქართველებს ბავშვებო ყოველთვის მიუწევდათ გულიწმინდა ადგილებისკენ. ისინი მეათე საუკუნეში ათონის მთაზე ასულან, დამკვიდრებულან იქ. ეს უბრალო ქართველები არ იყვნენ ბავშვებო, არამედ დიდი მოღვაწეები, წიგნობრები. იოანე და ექვთიმე მთაწმინდელები და სახელოვანი მხედართმთავარი თორნიკე ერისთავი. ისინი აქ ქართულ სავანეს ათონის ივერიის მონასტერს აშენებენ, სწორედ იმ მთაზე, რომელსაც ღვთისმშობლის გემი მიანარცხა ქარიშხალმა. ამ ისტორიასა და ჩვენს წინაპრებს ერთი საკვირველი ამბავიც უკავშირდება, რომელსაც მე ახლა მოგიყვებით. Ეს მეცხრე საუკუნეში ხდება, როდესაც ბიზანტიის იმპერატორი თეოფილე საყოველთაო ბრძოლას უცხადებს ხატებსა და არწმუნებს ქრისტიანებს, რომ ხატის წინ ლოცვა ცრურწმენაა, რადგან ხატი კერპია და ღმერთის ან წმინდანის გამოსახულებასთან საერთო არაფერი აქვს. ამ მოძრაობას მოყვა წმინდა ხატების ლეწვა და განადგურება. სწორედ ამ დროს ნიკეაში, ეს ძველი ბერძნული ქალაქია ბავშვებო, ერთ ქვრივს სახლში, სადაც სამლოცველო ჰქონდა მოწყობილი, ხატმებრძოლები შეუცვივდნენ. ღვთისმშობლის ხატს, რომლის წინაშეც ეს ქვრივი თურმე დიდი სიყვარულით ლოცულობდა, სახეში მახვილი ჩასცეს. მოხდება სასწაული და ღვთისმშობლის სახიდან სისხლი გადმოიღრება. ეს ამბავი ქვრივს შეძრავს, ავაზაკებს კი ძალიან დააფრთხოს. ქალი ფულშესთავაზებს მათ, მახვილით განგმირულ ხატს გამოისყიდის მათგან და შვილის, თავისი პატარა ბიჭის დახმარებით ზღვაში შეაცურებს, რომ განადგურებისგან იხსნას. ამ სასწაულის მხილველი ბიჭიც დედასავით მორწმუნე გახდება და ისიც ათონის მთას მიაშურებს. Სწორედ მისგან შეიტყობენ ათონელი ბერები მორწმუნე ქრივისა და ღვთისმშობლის სისხლმდინარე ხატის შესახებ. გაივლის 150 წელი და ივირონის მონასტრის ნაპირზე ზღვაში არამიწიერი სხივი აბრჭყიალდება. ბერები იმ ხატს შეიცნობენ, რომლის ამბავიც საუკუნე ნახევრით ადრე ქრივის შვილმა მთელს ათონის მთას შეატყობინა. ღვთისმშობლის ხატი არავის გაიკარებს ქართველი ბერის, გაბრიელის გარდა. გაბრიელი კი ზღვის ზედაპირზე ფეხით გაივლის, მონასტერში ღვთისმშობლის ხატთან ერთად დაბრუნდება და საკურთხეველში ყველაზე საპატიო ადგილს მიუჩენს. ივერიის ღვთისმშობლის ხატი ბავშვებო დღემდე ათონის მთაზე ქართველთა მონასტერშია დაბრძანებული და მას კარიბჭის ღვთისმშობელი ჰქვია. ეს ერთი ამბავია, რომელიც პოემა თორნიკე ერისთავს უკავშირდება და თუ როგორ ამასაც იამბობთ. მოდი ცოტა შორიდან დავიწყოთ.
პოეტები, მწერლები, მხატვრები, თავიანთი შემოქმედებითა და ფანტაზიის გზით ამდიდრებენ ხოლმე წარსულის მოვლენებს. Ისტორიულ პერსონაჟებს კი ხასიათის ნიშნებს ძენენ, მხატვრული ათასგვაროვნებით აცოცხლებენ, რადგან მატიანე, ანუ ისტორიული წიგნები, ამ გმირების შესახებ მშრალი ინფორმაციას შემოინახავენ ხოლმე. Ლიტერატურის წყალობით ჩვენ წინაშე წარდგებიან მრავალფეროვანი მხატვრული სახეები და ამ პოემაშიც, რომლის შესახებაც მე უნდა გესაუბროთ, საქართველოს ძველთუძველესი ისტორია, ქართველი მეფის დავით კურაპალატის ამბავი და სახელგანთქმული მთავარსარდლის თორნიკერისთავის თავგადასავალია მოთხრობილი. ეს ორი ლიტერატურული გმირი, ბავშვებო, ჩვენი ქვეყნის ძლიერებას განასახიერებს. Პოემა იწყება იმით, რომ მეფე დავით კურაპალატი თავის დარბაზის ერს შეკრებს. Ანუ ჩვენს ეპოქაში რომ წარმოვიდგინოთ, მთავრობის სხდომას მოიწევს და მინისტრებს შეხვდება. Ძალიან საგულისხმოა, რას ფიქრობს მეფე თავისი ხალხის ბედიღბალზე, ადამიანურ ვალზე და იმის შესახებაც, ადამიანი როგორ ივიწყებს, რომ ის წუთისოფლის წარმავალი სტუმარია. Მეფე თავის ხალხს მოუწოდებს არ დაემონოს კეთილდღეობის ხიბლს, რაც იცით რას ნიშნავს, რომ ცხოვრების გზაზე სიმდიდრისა და ფუფუნების მაძიებელი არ იყოს, არამედ საქვეყნო საქმეები აკეთოს და ასე იცხოვროს. Ამბობს მბრუნავი ქვეყანა, ვიცით რომ ცვალებადია, ვისაც მინდობს გასწირავს, მისთვის მახე და ბადეა. კაცობრიობის დიდება მას მიაჩნია ჩალადა და შევუქმნივართ ჩვენ ყველა ამ სოფლის მაჩან ჩალადა. Მიაქციეთ ყურადღება, ვინ ურჩევს ამას თავის ხალხსა და ხელქვეითებს. ეს ხომ მეფეა სიმდიდრით განებივრებული. Ის მოუწოდებს ადამიანებს არ გიყვარდეთ სიმდიდრე, არ მოიხიბლოთ კეთილდღეობით, იშრომეთ და ასე იცხოვრეთ, რადგან ღვთის წინაშე შიშველი ხელებით წარდგებითო. Ალბათ იტყვით, რა ადვილია სამეფო ტახტის სიმაღლიდან ადამიანების ჭკუის დარიგება, მაშინ როდესაც მეფის ხელშია ხელისუფლებაც, ძალაუფლებაც, სიმდიდრეც და ფუფუნებაც. Და რა გასაკვირი, რომ ეს მხოლოდ სიტყვები იყოს და არაფერი ჰქონდეს საერთო მეფის ცხოვრების წესთან. Თუ ამას იტყვით, ბავშვებო, მე ვერ გაგამტყუნებთ. Მით უფრო რომ დავით კურაპალატი თვითონვე დაზენს, ჩვენ სიტყვასა და საქმეს შორის ზღვარიაო. Დიახ, ბუნებრივია ასეთი ფიქრი. ახლაც ასეა, ხშირად მაღალი ტრიბუნებიდან გვასწავლიან ხოლმე, როგორ ვიცხოვროთ პატიოსნად, ვიყოთ სამართლიანები. Და ამას აკეთებენ ძლიერნი ამა ქვეყნისანი. თვითონ კი კანონებს არ ღვევენ. Სწორედ ამ მსჯელობის გასავრცობად ისევ აკაკის პოემიდან გავიხსენოთ დავით კურაპალატის მეფობის ხანა. Ის ნამდვილად ძლიერი ქვეყნის, საქართველოს მეფეა, ბავშვებო. Საქართველოს ყოველ კუთხით მოეყარა თავი ერსა, ილხედნენ და გაჰკიოდნენ ერთხმად მრავალ ჟამი ერსა. Და მართლადაც რომ შვენოდათ მაშინ იმათ ეს მოლხენა, რადგან იმ დროს გადმოსული იყო ქართლზე მადლის ზენა. Gare მტერი და თრგუნვილი შულს მათ ვეღარ უბედავდა და შინაგან მშვიდობასაც ვინ იყო რომ ვერ ხედავდა. Გამარჯვებული და კეთილმსახური, ასე ახასიათებენ ხოლმე მეფეებს ისტორიკოსები, რაც აკაკი წერეთელსაც გზას უხსნის, რომ შექმნას ისეთი მხატვრული პერსონაჟი, რომელსაც ექნება უფლება დამოძღოს თავისი ხალხი, მოუწოდოს ზნეობრივი ცხოვრებისკენ. დავით კურაპალატი, ბავშვებო, ისტორიაში შესულია როგორც ღვთისმოსავი და დიდებული მეფე. მისი ეპოქა საქართველოს ძლიერებას უკავშირდება. საქართველო მაშინ ძალიან განვითარებული ქვეყანა ყოფილა, პოლიტიკურად და სამხედრო ხელოვნებითაც, განათლების დონით და მაღალი სულიერებით.
თუ ცალცალკე შევჩერდებით თითოეულზე, პოლიტიკურ ძლიერებას ვხედავთ იმაში, რომ ბიზანტიის სამეფო აღიარებს საქართველოს ძლიერებას. Da ჩვენს ქვეყანასთან ისეთი მჭიდრო ურთიერთობა აქვს, ისეთი ნდობა აქვს, რომ ძალიან მნიშვნელოვან ომში დახმარებას სთხოვს. Სწორედ საქართველოს სთხოვს ამ დახმარებას. Ისეთ ომში, რომელმაც დიდი იმპერიისა და საქრისტიანოს ყოფნა არ ყოფნა უნდა გადაწყვიტოს. Სამხედრო ძლიერების საილუსტრაციოდ გვახსენდება შემომტკიცებული საზღვრები, ბიზანტიის ომში წარმატებული სამხედრო ოპერაცია და შინდა გარეთ გამარჯვებები. Შინდა გარეთ იმას ნიშნავს, რომ ქვეყანა მომხდურ მტერსაც უმკლავდება და სხვის ომებშიც იბრძვის. Მაღალი სულიერების საბუთად ათონის მთაზე სამონასტრო მშენებლობა, იქ მოღვაწეობა, რომ ვახსენოთ, ესეც საკმარისი იქნება. Ეს მოღვაწეობა ბავშვებო მწიგნობრობის, ლიტერატურის, დიპლომატიის განვითარებაცაა. Იცით, რომ ათონის მთაზე ივერიის მონასტერი მაშინ საქართველოს საელჩოც იყო უცხო ქვეყნებისთვის. Რაც ზემოთ მეფისა და ქვეყნის შესახებ გიამბეთ ბავშვებო, მე მგონი საკმარისია იმისათვის, რომ ვენდოთ აკაკის როგორც შემოქმედს და მისი პოემის გმირ მეფესაც ვენდოთ როგორც პერსონაჟს. Მეცა ადამის შვილი ვარ, თქვენსავით შვილი ქართლისა, თავდადებული ქვეყნისთვის, მაძიებელი მართლისა. Ადამის შვილობით ის თავის ადამიანურ ცოდვილობას გაამჟღავნებს. Ამიტომ ამბობს, ამ სასამართლოს მსაჯულად მარტო მე არ ვეყოფიო. Გახსოვთ ალბათ, ჩვენ იმით დავიწყეთ თხრობა, რომ მეფემ დარბაზის ერი მოიწვია და სასამართლო მოაწყო. Ამ სასამართლოზე ბავშვებო თორნიკე ერისთავს სასამართლებენ. Საქვეყნო სამსახურის დატოვება ედება ბრალად, რადგან ათონის მთაზე გადაუწყვეტია წასვლა, რომ თავისი დარჩენილი ცხოვრება ლოცვაში გაატაროს. Და წავა კიდევაც. Მგონი მთავარ სათქმელსაც მივადექით, ოღონდ ძალიან ნელ-ნელა. 960-იან წლებში ბიზანტიას აუჯანყდება უძლიერესი სარდალი ბარდასკლიაროსი. Ის დიდ საფრთხეს უქმნის ქვეყანას. Დედოფალი და სამეფო კარი დახმარებას ქართველთა მეფეს დავით კურაპალატს თხოვენ. დავით კურაპალატი კი თორნიკე ერისთავს უხმობს, რომელმაც ის სამსჯავრო უკვე გაიარა მეფემ და დიდებულებმა რომ მოუწყვეს. Ახლა უკვე მონაზონია და ათონის მთაზე მოღვაწეობს. დავით კურაპალატი დაიბარებს თორნიკეს და სთხოვს სათავეში ჩაუდგეს საქართველოს ჯარს და სარდლობასაც. სარდლები კი ნახეთ რას ამბობენ. ჯოჯიკ მთავარის თანხმობით ეს უთხამს გამრეკელსაო. თორნიკე თუ არ გვესარდლა, ხმალს არ მოვკიდებთ ხელსაო. თორნიკე ერისთავი დათანხმდება. 12000-იანი ქართული ჯარით ბარდასკლიაროს დაამარცხებს და ომს მოიგებს. იქიდან წამოღებული დიდ ძალი გასამრჯელოთი ივერიის ღვთისმშობლის მონასტრის მშენებლობას დააფინანსებს. Სწორედ იმ მონასტრისა, რომელსაც ქრივის სახლში ხატმებრძოლების მიერ დაჭრილი სისხლმდინარე ღვთისმშობელი მიადგება და მათ მფარველად კარიბჭეში დაიდებს ბინას. ამ მონასტრის მშენებელი ქართველი ბერები არიან სარდლები, მწიგნობრები, განმანათლებლები, მთარგმნელები, დიდი მოღვაწეები. თორნიკე ერისთავიც მთელ სიცოცხლეს აქ გაატარებს. Ამ საინტერესო პერსონაჟში აკაკი წერეთელი ორ ურთიერთ საპირისპირო ბუნებას ამეტყველებს. ძლევამოსილი სარდლის რაინდულ შემართებას და თავმდაბალი მონაზმის მორჩილებას. Მოდით დავფიქრდეთ, როგორ მოხდა ასეთი დიდი ცვლილება.
მორწმუნე ადამიანები, ბავშვებო, ყოველთვის განიცდიან დიდ სინანულს თავიანთი ცხოვრების გამო. Mit upro, tu es zhovreba sisxlis zghras ukavshirdeba. Chven vitsit rom omshi daghrili sisxli tsodvat ar mietvleba adamias, radgan tu mteri momkhduria, chveni ojakhis libos momshleli da sakhukaris damktsevi. Mastan brzola sakhto sakmia, anu khvtistvis satno sak. Ase aixsneba khristianuli mrzamsit es garemoeba. Magram ყველა მორწმუნე მარადიულ ცხოვრებაზე ფიქრობს. Ფიქრობს საკუთარი აღსასრულის დღეზე და ეს ფიქრი მათ სინანულს აწებინებს. Მთავარ სარდლისა და ჯარისკაცის მიერ დაღრილი სისხლი ბავშვებო ალბათ არ იზომება და არც ითვლება ისევე როგორც დაუთვლელია საქართველოს მტერი. ლიტერატურა ცარიელ ადგილზე არასდროს იბადება. Ის დიდ გზა გამოვლილ ისტორიას და ცხოვრების ამბებს ყვება და ამ ამბების ანარეკლია. Თორნიკე ერისთავი ძალიან დიდი სახელია ამ ისტორიაში და ყველაფერი, რაც გიამბეთ, მის ცხოვრებასთანაა გადაჯაჭვული. Იმ თავყრილობაზე კი, რომლითაც დავიწყეთ, Թորնիկե Էրիստավ საკუთარ სასამართლოზე ასე გაგვაცნობს აკაკი წერეთელი, ახოვანი, შვენიერი, თეთრწვერა და თეთრთმიანი, წინ წამოდგა სასაუბროდ მოწიწებით ტკბილხმიანი. Ნაღვლიანი ინტონაცია დაყვება ამ სტრიქონებს. Პოეტი გვიხატავს მოხუცის პორტრეტს, რომელმაც მეფისა და ქვეყნის სამსახურზე ხელი აიღო. ამიტომაც მას ძველი საბრძოლო შემართების რაინდული იერი აღარადევს. ჩვენ წინაშე სამონაზვნედ გამზადებული მორჩილი დგას. Brzolis velze gamodmebuli sisxlis ghrebi asakshi shesul Թորნიკე Էრისთავს did saphikrals da sinanuls gauchens da soret amiton daadgeba grzel da mdzime gzas atolis mtiske ekranze bavshemo gamochndeba poemis qvela is personazhi romlebits me vaxsene tken ki მათ სახელებს მიუწერეთ ეპითეტები, რომლებიც მათი ცხოვრების წეს ათვალსაჩინოებს. ეს იქნება თქვენი საშინაო დავალება. მე კიდე გემშვიდობებით, ძალიან კეთილი სურვილებით და დიდი სიყვარული.